მამა ჩემი ქართველია. როცა ჩემზე გაბრაზებულია, ფრანგულად მიჯავრდება ხოლმე, მაგრამ როცა მიალერსება, მხოლოდ ქართულ სიტყვებს ამბობს. მე ნათქვამს ვერ ხვდები, მაგრამ იმ სიტყვების წარმოთქმისას მამა ჩემს ხმა ისე უთრთის, რომ მათ გაგონებას ქვეყნად არაფერი მირჩევნია. ამიტომ როცა ზოგჯერ რადიოში ქართულს გავიგონებ, გონია რომ ვიღაცას ეფერებია. გახსოვდეს. ხის სიმაღლე. მიწის ზევიდან კი არის ზომება. ფესვებიდან. ესმის ბაბა. შენი ფესვები იქ არის. საქართველოში. ქუჩაში შევედა დიდი სიხარული მოკითხვა ოჯახებში. სამშობლო ეს ქვეყანა არასდროს არ გახდება. სიღრმეა თავად. აქ ყველაფერს აკეთებ, მაგრამ ისეთი გემო მაინც არა აქ იქ. იქ რო ჩადეხა ყველაფერი გიყვარს. ის უწესრიგობაც კი მიყვარს. ბორჯომის ეტიკეტი დავინახე ამერიკაში ქუჩაში ძირს ეკდა. და ქართული ასოები რო ეწერა დამენანა და ავი. თქვა ფოტოების რაღაცა როიცი და ჩაკავშირდა ამას მე ხატებთან. დედა ჩემი მენა. მოდიანო აგუგუნდა მთები. ცას ვით ფრესკას სახე გაუფითრდა. სერაფიმებს შეუტოკდათ ფრთები დასცალესო საქართველო ვის თქვა. მოდიანო მიწაიძრა თითქოს მის წიმოსწით უჯულოთა ხროვა ფესვი მაინც თავის პირმშოს ითხოვს დარდი წავა სიხარული მოვა საზღვრებს შეჰკრავს წმიდანების ძალა რადგან წმენას კეთილი აქვს ბოლო გზა გახსენით შემოუშვით ჩქარა ქართველების შემოუშვით მხოლოდ მოდიანო წირვა უდგათ ტაძრებს სვეტი ცხოველს ქაშვეთს სიონს მეტად მოგთხოვს რასაც ღმერთი გაძლევს ლოდის წყდება ცრემლად კავკასიონს საქართველოს გაუშლია ხელი ეგებება გზაბნეულ შვილებს მიაღვრებად დასდენია ცრემლი აბამშობელს სხვა ვინ ატირებს მოდიანო თები ეკოს გზავნის საფლავები იძლევიან ბანებს ერთად ყოფნა მოვარდნა ძალის საქართველო ახელს დაღლილ თვალებს გამომცხვარა თურმე ობლის კვერი გზას ვახვედრებთ წმენით თავისუფალს აქ გოლგოთას ვერ აღმართავს მტერი ქართველები ელიანო უფალს საქართველოს ხაბარს უდგას ლხინი ძიასუნი დაბრუნდნენო სახლში ჭირიქა აქ მღერა და ლხინი ღია კართან დგას სამეფო რაში მოდიანო აგუგუნდა მთები სასვით ფრესკას სახე გაუფითრდა სერაფიმებს შეუტოკდათ ფრთები დასცალესო საქართველო ვის თქვა ქაურობა გასამოთხებული ჯოჯოხეთია ჩემთვის. ჩემი მეტყული საქართველო იქა ჯოჯოხეთებული სამოთხე. ასობით მამაკაცმა აიცულა გული ყველაფერს. აი დაყარა ფარხმა და თქვა მეტი აღარ შემიძლია ასე ყოფნა. მაგრამ მე არ მახსოვს ერთი ქართველი ქალს უარი ეთქვას თავის სამსახურს.